სოფელ მერეთში განგებლები და მათი მეუღლეები, სოფელ ბაღაურაში კი მინისტრის და და მამა. კოალიციის მიერ გამართულ აქციებზე ქართული ოცნების მომხრეებს სახელმწიფო მოხელეების ოჯახის წევრები უპირისპირდებიან. მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლების მიერ დაშინების ფაქტებზე საუბრობს. გორის რაიონის სოფელ მერეთში გამართულ შეხვედრაზე ხელისუფლების მომხრეები იმით დაინტერესდნენ, თბილისიდან ჩასული სტუმრები ოკუპირებული ტერიტორიების გავლით რატომ არ შევიდნენ. ველოდებოდი ოკუპირებული ტერიტორიიდან შემოვიდოდნენ ესენი. იმიტომ რომ ესენია რუსეთის მეუღლე ხალხი. შენ არ შეიძლება გინდოდეს ბაბუ, რავი, რამდენი გასწრებ. რა, მე ფული არავის არ მაუწია. სადაური ჩანდები, სადაური. სადაური ხარ? გრანიჩენი ვარ. სადაური. ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილმა გამგებლის ბრალდებას ბრალდებით უპასუხა. ჩიდრები უნდა ვიყვეს შილო და ვეგულოთ იმასა ნაციონალებსა. ამოიღეთ ხალხო ხმა, ეგ არის ჩვენი ცხოვრება, მაგრამ ეშინიანთ. მე უკვე ხელჩაქნეული ვარ, დაშლილი ვარ უკვე. რაღაც მიზავენ შილო, დაშლილი ვარ. ნაცემის ქმარშილი მყავ, პატიმარი შილიშილი მყავ და სულანაირად დაშლილი ვარ. ნაციონალური მოძრაობის აქტიური მხარდამჭერის არჩილ სიდამონიძისთვის ივანიშვილის პოლიტიკური ძალა რუსეთთან ასოცირდება. არ გვინდა რუსეთთან ურთიერთობა, გვინდა კეთილმეზობლური, მაგრამ მეტი არაფერი, ხო? ეს კეთდება. ეს რუსეთს არ უნდა. თქვენ ბატონებია. ქართული ოცნების აქციებზე ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლების ოჯახის წევრებიც აქტიურობდნენ. თუ გორის რაიონში აქციით სოფელ ფლავის გამგებლის მეუღლე დაინტერესდა, ხაშურის რაიონის სოფელ ბაღაურაში გამართულ შეხვედრაზე მინისტრ გოგა ხაჩიძის და და მამა გამოჩნდნენ. დაშინებული რომელია, ის მაინტერესებს. თქვენ თუ შეგიძლიათ მიჩნდეთ დაშინებული რომელია? არი რომ ნაკონობს ეს ადამიანი მაშინ საწამისა ის ბატონი. ხალ ბატონი ხაჩიძე რომ მოითხოვა. რომელია დაშინებული? რა ბაევითა მემნახეთ რომ ვინმე დავაშინე. ქართულ ოცნებაში აქციებზე ხელისუფლების მომხრეთა გააქტიურებას საკუთარი წარმატებით ხსნიან. და იყო ხელისუფლებისგან დადგმული და ინსპირებული, იმიტომ რომ ხალხს სრულიად სხვა განწყობა აქვს. ხალხი მოტივირებულია, ხალხი ძალადარცულებებისათვის ხალხს უნდა ცვლილებები. ქართული ოცნება მორიგი აქციის გამართვას გორში კვირას 15 ივლისს გეგმავს.